მაგარი იყო, გიყურებდით. ოჩა. მაგრები. თავდაცვის ძალების მზადყოფნის ფარგლებში დასავლეთის მესამე ბრიგადამ ჩაატარა საველე სწავლება ორფოლოს პოლიგონზე, სადაც გამოყენებული იქნა როგორც მსხვილკალიბრიანი, ასევე წვრილკალიბრიანი შეიარაღება და ბიჭებმა ძალიან შედეგიანი სწავლება ჩაატარეს. ქართული ჯარისთვის სწავლება, სისტემატიური გეგმიური სწავლებები არის ძალიან მნიშვნელოვანი. სწავლებას თან ახდა საველი კომპონენტი, რომელიც მიმდინარეობდა ორფოლოს სათვითმფრინავი არეალში. გამოყენებული იქნა და მნიშვნელოვანი იქნა ამ სწავლებაში დრონის საფრენი აპარატის ტიპით კოორდინატების მიღება, გადაცემა, კორექტირება, ასევე ფლირის საშუალებით უზრუნველყოფა მთელი ბრძოლის რაიონის. შესაბამისად მონაწილეობას ღებულობდა ისეთი თანამედროვე შეიარაღება, რომელიც მივიღეთ თავდაცვის ძალებში, ეს იყო M19 M2-ის ტიპის ყუმბარტყურცნები, დიდგორი მედევაკი, ჯაშნული მანქანა, კობრას ტიპის მანქანები, რომელიც უზრუნველყოფდა სხვადასხვა ტიპის მომსახურებას ბრძოლის ველზე, ქვედანაყოფების ბრძოლის უნარიანობასთან ერთად. ამავდროულად იყო გამოყენებული ჯაველინის ტიპის ტანკსაწინააღმდეგო ორი ერთეული გასროლა. საბოლოოდ შემიძლია სწავლება შევაფასო დადებითად.